მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო. რა თქმა უნდა, ურთიერთობაზე. რამდენადაც ორი ადამიანის ურთიერთობა, ეს არის ძალიან ისეთი თემა, როცა ყველას აინტერესებს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. და ისევ ამ თემაზე გავშლი გუსტავ კლიმტის ტაროს, რომელიც ამ ურთიერთობებზია შექმნილი. და საუბრობთ თქვენს ურთიერთობაზე, დღეს როგორ ხედავთ, ხვალ როგორ იქნებით და საერთოდ მომავალში როგორ იქნებით. წარსული, როგორ დაიწყო თქვენი ურთიერთობა, რა გზნობებიდან დაიწყო, დღეს რა გზნობები გაქვთ და მომავალში რა გზნობები გექნებათ. ნახოთ. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ეს თემები. შეიძლება ზუსტად ვერ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, ამდენთაც ეს არის საჯარო გაშლა, მაგრამ თქვენ თვითონ მიხვდები კონკრეტული რომელიღაცა შეკითხვა, შეიძლება თქვენ ცხოვრებას მიესადაგოს და დაგაინტერესდეთ. აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენი ურთიერთობა როგორ დაიწყო, რის საფუძველზე, რა გრძნობებით. ნახოთ თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა დაიწყო, გეტყვით ახლავე, ორივეს ჰქონდა ცხოვრებაში რაღაცა მძიმე პერიოდი. იმასაც თქვენს ძალიან მძიმე პერიოდი. და ეს ისეთი სიტუაცია, როცა ორი ადამიანი ერთმანეთს უყვება თავის მდგომარეობას, თავის პრობლემებს, ეცოდებათ ერთმანეთი, ვიშვიშებენ, ტირიან და აი ასეთი საუბრების დროს დაახლოვდით. ამის მერე რა იწყება, ვნახოთ. ამის მერე რა გაგრძელება აქვს ახლა ამ ურთიერთობას, ნახოთ. რა გაგრძელება აქვს? შვიდიანის თასები. იყო ოცნება, იყო ფიქრი, რომ თქვენ ყოფილიყავით ერთად. ხო, რაღაცა გეგმებიც ჰქონდათ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და ვნახოთ, რამდენად აგისრულდათ თქვენ ეს ოცნება. კი ბატონო, კვერთხების მეფე, თქვენ საბოლოოდ თქვენს გვერდით, ასე ვთქვათ, შემოქრჩათ კვერთხების მეფე. ეს არის მამაკაცის საყვარლის სტატუსით, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ დაუჯახება არ სურს თქვენზე. ყოველ შემთხვევაში არ ავჩქარდეთ, მოდით განვაგრძოთ საუბარი. განვაგრძოთ. შვიდიანის მონეტები. Ну, თქვენ ხართ აქ მოლოდინის რეჟიმში, ქალბატონი, რომელიც ელოდება ამ ურთიერთობიდან რაღაც გამონათებას, რაღაც მნიშვნელოვანს, რაღაც საინტერესოს. თქვენ გინდათ, რომ დაოჯახდეთ, რაღაცნაირად შვილები გინდათ და გინდათ, რომ აი რაღაცნაირად კალაპოტში ჩადგეთ რა. არ გინდათ ეს თავისუფალი ურთიერთობა. გინდათ, რომ შვიდობიანად იყოთ ნორმალურ ოჯახში, თქვენი საკუთარი ოჯახით და შვილებით და ქმრით. აბა ვნახოთ, შევხედოთ ერთი რა ხდება ეხლა. ეხლა რა ხდება? ეხლანდელი სიტუაცია მაინტერესებს თქვენი. ეს პიროვნება, რომელიც დგას თქვენს გვერდით, 21 არკანი ამოვიდა. აქ ჩანს თქვენი, თქვენ გახდებით დედა, ვისაც უნდა დედათ ყოფნა. ნახეთ, შორ დავიჭერ ამ არკანს, ორი შეიძლება YouTube-მა დამიბლოკოს ვიდეო. ხო, თქვენ გახდებით დედა. აქ ჩანს ფეხმძიმობა ქალის, მაგრამ რამდენად სურს ამ კაცს, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ფაქტის წინაშე რო დააყენოთ ადამიანი, აი ეს ისეთი სიტუაცია. ადამიანი, რომლისთვისაც პრიორიტეტი არის დღეს მატერიალური კეთილდღეობა და პირამიდები ჩანს, ხო? პირამიდები, ეს არის წარმატება, რაღაცებს გეგმავს ეს ადამიანი. და ამ დროს თქვენ ეუნებოდით, რომ ჩვენ ბავშვი უნდა გვეყოლოს. აი ვნახოთ, რამდენად კმაყოფილი იქნება და საერთოდ მისი პასუხი ამაზე. რა იქნება? მისი პასუხი ამაზე. ხუთიანის კვერთხები ამოვიდა. კამათი. კამათი და მისგან დაჟინებული თხოვნა, რომ თქვენ მოიშოროთ ბავშვი.
თქვენ ამაზე ძალიან ბევრს დარდობთ. ძალიან ბევრს დარდობთ და საშიშროება არის, რომ ნაყოფიც დაკარგოთ, მაგრამ ღმერთმა დაგიფაროთ. ნაყოფი ყველა ვარიანტში უნდა შეინაშუნოთ. ვნახოთ რა ხდება. ხო, ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენ მაინც თქვენსას გაიტანთ, მაგრამ სამაგეროდ რაღაცას კარგავთ, ან ვიღაცას კარგავთ. აბა ვნახოთ ერთი თქვენს გვერდით, რამდენად იდგება ეს ადამიანი. ვნახოთ. თქვენ გაქვთ რესურსები, თქვენ გაქვთ რაღაცა რეზერვები, თუ როგორ გითხრათ, კაცო, უნარი, უნარი, რომ თქვენ დაარწმუნოთ ეს ადამიანი. დაარწმუნოთ ეს ადამიანი, რომ რაღაცნაირად იყოს თქვენს გვერდით და რომ ეს თქვენ ძალიან გჭირდებათ. კი ბატონო, ეს დაფიქრდება. დაფიქრდება, შორიდან გაჩვენებთ. ისეთი შიშველი ფიგურები ხატია. ხო, დაფიქრდება ეს ადამიანი, რაღაცნაირად გაუნათდება გონება და მიხვდება რაღაცა. შეიძლება ვიღაცამ უთხრას, რომ ფეხბურთელი ქალის მიტოვება რა წესია და ასეთი რამეები. კი ბატონო, ძალიან გაუძნელდება ამ ნაბიჯის გადადგმა, ვინაიდან არ არის მზად ეხლა დაოჯახებისთვის, ხოლო რაც შეეხება თქვენ სიტუაციას, თქვენ გაიმარჯვებთ. გაიმარჯვებთ თქვენ, თქვენი ტრიუმფალური სვლა ჩანს. ამ ვარიანტში თქვენ გაიმარჯვებთ. ეს პიროვნება თქვენს გვერდით დგას. კი ბატონო, ეს პიროვნება თქვენს გვერდით დგას. თქვენ გაიმარჯვებთ. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული ამ სიტუაციაში. თუმცა დიდი ბრძოლის ფასად. ეს პიროვნება მინდა გითხრათ, რომ საერთოდ მამაკაცს უნდა ქონდეს აი მოთხოვნილება ბუნებრივად, რომ ყავდეს შვილი, ცოლი, გვერდით რომ ყავდეს, გესმით, ერთ ოჯახად რო იყოთ. და ამ პიროვნებას მე ვფიქრობ, რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. ან მოსაწევზეა, ან სასმელზეა, ან ნარკოტიკზეა, ან ფსიქოტროპულ რაღაცა საშუალებებზე. მე ესე მგონია, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ქალი ეუბნებით, რომ შვილი გეყოლება და მას არ უნდა, ეს არანორმალურობაა ხალხო, ეს გადახრა. ეს არის რაღაცა პათოლოგიური გადახრა, რომ შვილზე უარს ამბობს ქალი ან კაცი. თან მით უმეტეს, როცა თავისი შვილია, ხო, თავისი საკუთარი შვილია მით უმეტეს. როცა დიდი სიყვარულია, მამაკაცი ორ შვილიან ქალსაც კი შეირთავს ცოლად. მე ვიცი ამისი ფაქტები. ორ შვილიანი და სამშვილიანი ქალიც მოუყვანიათ ცოლად. მაგრამ აი ეს რა ურთიერთობა, მე ვერ გავიგე. აქ მე ვფიქრობ, რომ ადამიანი მამაკაცზე მაქვს საუბარი, მე მგონი მოსაწევზია. მოსაწევი ეს ისეთი შხამია, ისეთი საშინელება, რომ ესე იგი ადამიანი ვეღარ აზროვნებს ლოგიკურად, იცით? აი გასულია, შეიძლება ითქვას, ძალიან ფეხებზე მკიდია ხდება. მას საერთოდ არ ადარდებს, ვინ რას ფიქრობს, ვინ რას დარდობს. რომ დაინახონ, რომ ცრემლებად იღურება მისი ანი, ხო, გადააბიჯებს და გაივლის. მოსაწევს ესეთი რამეები ახასიათებს. გარდა ამისა, მოსაწევი მოქმედებს მამაკაცის პოტენციაზე. ეს დაიმახსოვრეთ. შეიძლება ითქვას, რომ მოსაწევი არის თანამედროვე ახალგაზრდა მამაკაცებისთვის გენოციდი. ეს არის საშინელება. გენოციდი. მათ უკვე ითდებათ ლიბიდო, მათ უკვე ითდებათ საერთოდ აი სიყვარულის და ქალთან ურთიერთობის სურვილი და შესაბამისად შვილის ყოლის უნარიც. ამიტომ საშინელებაა ხალხმა ეს. არ დაიჭიროთ საერთო ისეთ ადამიანთან, რომელიც ეწევა. ეწევა. აი ასეთნაირად, რომ დაისაჯონ ესენი, რომ აი ქალებმა უნდა ჩაიბეჭდოთ თავში, რომ მამაკაცი, რომელიც ეწევა, არ გაეკაროთ. და ეს, რომ ეწოდინებათ მამაკაცებს, იქნებ რამენაირად აღარ გაეკარონ რა ამ მოსაწევს. ქალი, რომელიც ზურგში აქცევს მამაკაც, ამის გამო
დაიმახსოვრებენ ამას, რა ვიცი, ზოგადად მამაკაცები ამას, რომ ქალები არ გვეკარება, არ გვეკარებიან ამის გამო და ალბათ აღარ მოწევენ მერე, რა ვიცი, ესე ვფიქრობ მე. იქნება ასე გადააგდონეს მოსაწევი. იმიტომ რომ ეს არის საუკუნის, საუკუნის კი არა, და აი რაღაც ამ პერიოდის ჭირია, ჭირი. რა კოვიდი, რის კოვიდი, აი ეს არის ჭირი. მოსაწევი. ვნახოთ თქვენს გვერდით ვინ დგას მომავალში, ვნახოთ. თქვენს გვერდით ვინ დგას, თქვენ ფეხზე დადგებით, გაძლიერდებით. აი, ნახეთ, ასე ჩანხართ. გაძლიერდებით. კიდევ გეუბნებით შორს, იმიტომ მიჭირავს, რომ შეიძლება YouTube-ის არხმა დამიბლოკოს შიშველი ფიგურები. ფიგურების გამო, შიშველი ნახატების გამო ვიდეო. თქვენ მოძლიერებული ჩანხართ, თქვენს გზას მონახავთ. თქვენ რა გიჭირთ, თქვენ კარგად იქნებით. ხოლო ეს ადამიანი კი, ეს ადამიანი, იცით რა არის, ეს ადამიანი თქვენს გვერდით ჩანს. მაგრამ თქვენ თუ ამას აიტანთ, მე არ ვიცი, ნუ მაშინ გმირი ყოფილხართ. იმიტომ რომ ეს ადამიანი ვერ გადაეჩვევა იმ თავის მავნე ჩვევას. მით უმეტეს აქ ჩანს როგორც იმპერატორი, ისე ჯიუტი, ძალიან ჯიუტი ადამიანი. აქ ჩანხართ როგორც ფორტუნასთან, აი ეს როგორც ბედი, ისე ჩანს ეს პიროვნება თქვენს გვერდით. ნახეთ? როგორც ბედი, ისე ჩანს თქვენს გვერდით. თქვენს გვერდით არის, მაგრამ განზე იყურება, ხო ხედავთ? აი ეს ახასიათებს მოსაწევს. მამაკაცი, რომელიც მოსაწევზია, ის არის ქალთან, მაგრამ იყურება გვერდით. სხვა ქალისგან კი არა. შეიძლება სხვა ქალთან ქონდეს ურთიერთობა, საერთოდ აღარც გაახსენდეთ თქვენ, მაგრამ ოდესღაც გაახსენდება, რომ ყავს ცოლი და დაგიბრუნდებათ. მოკლედ, აი ეს ადამიანი ჯერ ერთი ხო ძნელად მოსაშორებელიც არის. ძნელად მოსაშორებელი და ძნელად განსაკურნიც. არის ერთი პრობლემა. და სხვათა შორის შვილის გაჩენაც დიდი სარისკოა ასეთი მამაკაცისგან. ეს დაიმახსოვრეთ შემოკარგებო. ჩვენ გვჭირდება ჯანმრთელი თაობა, ჯანმრთელი ახალგაზრდები, ჯანმრთელი ბავშვები. ასეთი მამაკაცისგან, რომელიც ეწევა, მოსაწევს 24 საათი, ასეთი მამაკაცისგან შვილი არ უნდა გააჩინოთ. ხომ გინდათ რომ ჯანმრთელი შვილი ყავდეთ? ამიტომ ფრთხილად იყავით, არ გაიმწაროთ თავი და ასეთი მამაკაცისგან შვილი არ გააჩინოთ. იმკურნალოს და აი მერე გააჩინეთ. და ბოლოს ვნახოთ თქვენი ბედნიერება როგორ ჩანს. თქვენი ბედნიერება როგორ ჩანს, ნახოთ. კი ბატონო, აქ ჩანხართ როგორ ძალიან ძლიერი ქალი. ძალიან ძლიერი, ეს არის ძალა. თქვენ ყველაფერზე და მით უმეტეს ამ პიროვნებაზე გაიმარჯვებთ. მე არ ვიცი როგორ გაიმარჯვებთ, რანაირად გაიმარჯვებთ, უმკურნალებთ, სწორგზაზე დააყენებთ თუ რა იქნება, მაგრამ დაიმახსოვრეთ ეს ჩემი სიტყვები. თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ. შეიძლება საერთოდ ანებებთ თავს და თქვენს გზას ნახულობთ. ესეც თავისთავად გამარჯვება იქნება. მოკლედ, ცხოვრება გიჩვენებთ, როგორ უნდა მოიქცეთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. და თქვენთვის გაიშალა გუსტავ კლიმტის ტარო. ულამაზესი ტარო. აი ნახეთ, თქვენი ტრიუმფალური სვლა, გამარჯვებული გამოდიხართ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში
ტელეგრამში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ დარო. მოკლედ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.